პროფესიათა სისტემაში ცივილური კაცობრიობის არსებობის დასაბამიდან, ანუ საუბარია რომსა და საბერძნეთზე, ხო? ძალიან ცოტა პროფესიაა ისეთი, რომელმაც დღემდე სტაბილურად შეინარჩუნა როგორც პრესტიჟი, ისე მაღალი ანაზღაურება და ისე მოთხოვნადობა. ერთ-ერთი ამ პროფესიათაგანი, იმ იშვიათ პროფესიებს შორის არის იურისტის პროფესია და სწორედ ამიტომ იურისტის პროფესია მოთხოვნადია როგორც საქართველოში, ისე მსოფლიოში და დღემდე უკვე წლების მანძილზე ეს არის ყველაზე მოთხოვნადი პროფესია ჩვენს უნივერსიტეტშიც. ამ ფაქტორს, რა თქმა უნდა, თავისი ახსნა გააჩნია, ხო? ახსნა გახლავთ ის პრესტიჟი, რომელიც ახასიათებს ამ პროფესიას. ეს პროფესია არ არის უბრალოდ პროფესია, მეგობრებო, ეს არის პასუხისმგებლობა. ხო, აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თქვენ წინ რო იჯდეს ახლა ადამიანი, რომელიც არის იმ რისკის წინაშე, რომ დაკარგოს ქონება, დაკარგოს ცხოვრება, დაკარგოს შვილის ნახვის უფლება, დაკარგოს ის, რაც მისთვის ღირებულია. მისთვის თქვენ არ ხართ უბრალოდ თეორიული ცოდნის მქონე ადამიანი, რომელსაც აქვს დიპლომი. მისთვის თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც უნდა შეასრულოს ის დაცვის ფუნქცია და დაიცვას მისი ინტერესები და ისეთი გარემოებები შეამჩნიოს, რომელიც სხვებმა ვერ შეამჩნიეს. ამიტომ ეს პროფესია არ არის უბრალოდ პროფესია, ეს არის პასუხისმგებლობა. რა თქმა უნდა, მე ყველას გაუწევ რეკომენდაციას, რომ აირჩიოს ეს პროფესია და გარანტირებულად გაძლევთ იმის გარანტიას, რომ თუ თქვენ მოინდომებთ, აუცილებლად იქნებით როგორც მოთხოვნადები, ისე მაღალ ანაზღაურებადები.